ბრაიასთან შეხება ჩაულებრივად ცნობდიდან ყოველ ეს იყო ჩვენი ნაციონალის ურთიერთობა თუ არა მეტინე ბიუჯეტის საკითხებში არაზუსტ არ ჩავრევლობდა არავინ არ დამიბარებია და არავისთვის არ ვიტყვამ რომ რაიმე კორექტირება ჩემი მისითები შეიძლება ბიუჯეტში რა ვერაში მეხებოდა ეს აგრებულო და მერია თუ და ამაზე აბსოლუტურად დაუცო ინფორმაცია დაუცილა ზეცო სპეციალურად გავაკეთე ეს რაღაცა თუ რაღაცა აბსოლუტურად ასეთი რაღაცები რაში ჭირდება ადამიანს ეს გამიგია რა ძალიან დიდი